საქართველოს ქაროსნული ავტომაგისტრალის რუისი აგარის მშენებარე მონაკვეთის 5 კილომეტრიანი საავტომობილო გზა დღეიდან ექსპლუატაციაში შევიდა. ავტობანის ახალი მონაკვეთი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა, საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარესთან, მსოფლიო ბანკის რეგიონულ დირექტორთან და ჩინეთის ელჩთან ერთად გახსნა. რუისი აგარის 19 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობა 2015 წელს დასრულდა. პროექტი დასრულდება, პროექტის ღირებულება 70 მილიონ ლარს შეადგენს. დამატებით 40 კილომეტრის გახსნას გეგმავთ წლის ბოლომდე მაგისტრალზე. ასევე აქტიურად გაგრძელდება სამუშაოები დანარჩენ მონაკვეთებზეც. ქუთაისის შემოვლითი გზა არის, რომელიც გაიხსნება აგრეთვე და ძალიან გაგვირთვებს, რომ მოძრაობს.